მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, როგორ გადაწყდება კონკრეტული საკითხი, რომელიც უნდა გადაწყდეს მოკლედ. Როგორ გადაწყდება კონკრეტული საკითხი, რამდენად კმაყოფილი იქნებით, რამდენად სათქმენოდ გადაწყდება და ის სიტუაციაც კიდევ, რომელი სიტუაციაც მუშაობს თქვენს საკეთილდღეოდ, ან თქვენს საწინააღმდეგოდ, ვნახოთ ერთი, რა მუშაობს თქვენს საწინააღმდეგოდ, ან თქვენს საკეთილდღეოდ. შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს. Როგორ გადაწყდება კონკრეტული სიტუაცია? Randenat kargat, randenat pozitivurat, randenat ise, rogoc tkven gindat. Pirvel rikhshi shevekitkhot, rogoc khedavt tkven Salvadoris taro, rogoc khedavt. Vnakhot. Ai ეს არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა ადამიანი, რომელიც ელოდება რაღაცა სიტუაციას და სხვათა შორის ცოტა დამრთხალით, ცოტა უკან დახეულით, რომ ვაი თუ ისეთი ისე არ წარიმართო საქმე, რომ მთლიანად წაგებული ვიყო, რაღაც აი ესეთი ფიქრები გაქვთ. Თან წინ რომ მიდიხარ და თან უკან კრჩებათ ფეხები. Მოლოდინის რეჟიმი. 4-იანის მონეტები. Ნახოთ შემდეგ რა ხდება. Რა არის აი აქ წყალქვეშა დინებები და სხვათა შორის ფიქრობთ კიდევაც აი აქ ფიქრის რეჟიმია. Რა არის აქ წყალქვეშა დინებები, ნახოთ აბა. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები არის ესეთი. Აგრესია ან კონკრეტული პიროვნებისგან, ან სიტუაცია დგას რაღაცა თქვენს მიმართ. Situația, თითქოს urci, urci, გეურჩებათ situația, გესმით, თქვენ შკუაზე არ მოდის situația. Რატომ? Ხომ არ არის შემთხვევით ეს situația, ეგრეთ წოდებული energetikuli kankara, რომელიც ადამიანს ართმევს energias, ხომ არ მიდის რაღაცა ისეთი თამაში თქვენსა და ამ situația შორის, რომელიც თითქოს ილუზიებს გიქმნით, რომ ბუა, ბუა მოვიდა რაღაცა ესეთი, ხომ არ გაშინებთ შემთხვევით? Იმიტომ რომ არც ისე საშიში არ არის როგორც თქვენ გონიათ და იმიტომ ვამბობ მას საყრდენი არ აქვს ისეთი მყარი რომ აი ამან რამე გავნოთ თქვენ. Ამიტომ ტკვილა ფიქრობთ, ტკვილა ნერვიულობთ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. სულაც არი მოქმედებს ეს მართალია კი რაღაცა ისეთ როგორც ატმოსფეროს კლიმატს ცვლის, კლიმატს გესმით, აი თქვენ ცხოვრებაში ეს სიტუაცია, მაგრამ როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი დაუშვათ ეს დაგაფრკოლებთ, შეგზღუდავთ, წარმატებას ვეღარ მიაღწევთ ამის შემთხვევაში, მას ეს სულაც არ არის. Თუ თქვენ მაგრა დაუდგებით ამ სიტუაციას, ეს სიტუაცია უკან დაიხევს, ჩაიფერფლება. Აბა ვნახოთ ამ სიტუაციის, ასე ვთქვათ, სული სად არის. Suli, ai როგორ ზღაპრებშია ხოლმე, ხო? Რაღაც აი ცხრათავიანი გველეშაპის ან ცხრათავიანი რა ქვია დევის სული სადღაც არის, ხო? Აი სად არის აი ამ რაღაცა სიტუაციის სისუსტე, რომელზედაც ესე იგი რომ იმოქმედებ, ხო, ეს დასუსტება. Აბა ვნახოთ სისუსტე სად არის ამ სიტუაციის და რაზე უნდა იმოქმედოთ. Și bătono, acțiunea nașteți acești urtiertoba gamoiqueta urtiertoba, თქვენი პარტნიორი, რომელიც თქვენ გაგვერდებათ და მართლაც რომ ისე არ ქუხს როგორც წვიმს, თუ როგორ არის, ისე არ წვიმს როგორც ქუხს, ხო? Თითქოს აი გაშინებთ ეს სიტუაცია, ან ეს პიროვნება, გაფთხობთ, გეობებათ, მაგრამ საკმარისია რომ თქვენ კაცრად დაუდგეთ მკაფიოდ წარმოთქვათ მის მიმართ რაღაც ესეთი მკაცრი სიტყვა და არ იყოთ ასე დამორჩილებული როგორც აი აქ ჩანს ეს პარტნიორი ქალბატონი თვალებ დახუჭული რაღაცა ესე მორჩილად უნდა გაყოჩაღდეთ გესმით გაყოჩაღების შემთხვევაში თქვენ გაიმარჯვებთ თქვენ
თქვენთვის გამოჩნდება უფრო მეტი თავისუფალი გზა გაყოჩაღების შემთხვევაში. Ყველაფერს უნდა დაერქვას თავისი სახელი. Ყველაფერს უნდა მიეჩინოს თავისი ადგილი. Ამ შემთხვევაშიც ამ სიტუაციაში, აი ამ კონკრეტულ პიროვნებას, რომელიც აი ასე გიყურებთ დაჟინებული მზერით. Აი ეს პიროვნება უნდა, ასე ვთქვათ, დააყენოთ თავის ადგილზე, რომ იცოდეს თავისი უფლებები. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ ჩვენ? Აი ეს რაღაცა დასახული სიტუაცია, როგორ გადაწყდება თქვენთან მიმართებაში. Ვნახოთ, როგორ გადაწყდება და რას მოგიტანთ საერთოდ, მისი ცუდად გადაწყვეტა ან კარგად გადაწყვეტა. Მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს მდგომარეობა, ეს გარემოება თქვენთვის? Ეს გარემოება თქვენთვის, ნახეთ. Ეს გარემოება მინდა გითხრათ, რომ ძალიან აბეზარი და ძალიან თავის მომაბეზრებელია, მაგრამ თქვენ გადიხართ სამშვიდობოს და ძალიან კარგი, რომ თქვენ უკვე გულგრილობასაც კი იჩენთ ამ სიტუაციის მიმართ. Დადგება დრო, რომ გულგრილობას გამოიჩენთ, ნახეთ. Აი ადამიანი, ქალბატონი, ეს არის მონეტების მეფე. Ეს განსაკუთრებით ქალბატონებისთვის არის ეს ინფორმაცია. Ქალბატონებისთვის და მამაკაცები კი, რომლებიც ამოიცნობთ საკუთარ თავს, აი აქ მაგალითად ამის ადგილას, ეს არის მომაბეზრებელი ადამიანი, აი ეს კუთხეში რომ არის მომაბეზრებელი ადამიანი, რომელიც დრო და დრო ან საერთოდ სტაბილურად გამოჩნდება ხოლმე ამ ქალის ცხოვრებაში და ასე ვთქვათ აშინებს თავისი რაღაცა, როგორ გითხრათ, ვამპირული კი არა და თვითონ ეშმაკი ყავს, შემჯდარი აი ამ პიროვნებას და ჩამჯდარი მასში არის ეშმაკი. Ნუ უარყოფითი ენერგიები რა, ასე ვთქვათ, სად არის ეშმაკი. ჩვენ ვეძახით ახლა ამას უარყოფით ენერგიებს. ენერგიები არის ორი სახის, პოზიტიური, დადებითი და უარყოფითი, ხო, ნეგატიური. ამ ადამიანში არის ჩამჯდარი, ასე ვთქვათ, უარყოფითი ენერგიები და გაწუხებთ ხოლმე ეს პიროვნება და ამ პიროვნებას კიდე ეს ენერგიები აწუხებს, ხო, გესმით? ეს ენერგიები ამოძრავებს, მოძრაობაში მოყავს ამ ენერგიებს ეს პიროვნება და ეს პიროვნება კი მერე თქვენ გაწუხებთ. Მოკლედ, თქვენ ძალიან მაგრად გეხართ, მაგრამ მაინც მოქმედებს, იმიტომ რომ ენერგეტიკული ძაფებით არის დაკავშირებული თქვენთან, ნახეთ. Თქვენ ალბათ ან ქონიათ ადრე ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა, ან სიყვარული, ან რამე, იმიტომ რომ რაღაცა გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან. ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გაშორება თქვენგან, შორ. ვნახოთ ამ ენერგეტიკული ძაფების ჩახსნა რამდენად არის პერსპექტივაში, რამდენად არის ამისი შესაძლებლობა, რომ ამ პიროვნებასა და თქვენ შორის ეს ენერგეტიკული ძაფები ჩაიხსნას. თქვენ გიშველით კონკრეტული სიტუაცია ან კონკრეტული ადამიანი, ნახეთ, რომელიც, ასე ვთქვათ, გადაგეფარებათ ან გვერდით დაგიდგებათ ან გაგიყვანთ სამშვიდობოს, ეს არის ექვსიანის ხმლები, სიტუაცია იცვლება, დამოკიდებულებაც იცვლება აი ამ რაღაცა სიტუაციის, რომელიც თავს გაბეზრებთ თქვენ ეხლა გაბეზრებთ თავს და შეიცვლება ეს ყველაფერი უახლოვეს მომავალში. Აი მაგათად გაზაფხულის ბოლომდე, როგორ ხედავთ თქვენ? გაზაფხულის ბოლოს თქვენ ხედავთ უკვე განთავისუფლებულს ამ სიტუაციისაგან, ნახეთ. ოთხიანის კვერთხები, პირველი და შეუცვლელი სურვილი არის ეს, რომ თქვენ განთავისუფლდეთ ამ სიტუაციისაგან. Ანუ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Საუბრობთ მოუგვარებელი სიტუაცია, როგორ დგას თქვენთან მიმართებაში და რამდენად ჩანს ამისი დაალაგება, მოგვარება და ასე შემდეგ. Და ვნახოთ, აბა სოციუმიც როგორ დგას თქვენთან მიმართებაში. ხალხის დგომა თქვენთან მიმართებაში. ხალხი დუმს, ხალხი ფიქრობს და ხალხი მხოლოდ იმაშება, რა ქვია, ანალიზებს ამ სიტუაციას, თქვენ სიტუაციას. Მე არ ვიცი ახლა რამდენად მოხვდა ხალხს და ადამიანებს ეს გულზე და ემოციებს ეს თქვენი მდგომარეობა, მაგრამ არავის ყურადღება არ დაუგდოთ რა. Არც ხალხი, არც ჭორიგნები, არც მოშორნეები, არც არავინ. ყველა დაიკიდეთ, იმიტომ რომ თქვენს გვერდით არის სამყარო, თქვენს გვერდით არის უფალი, თქვენს გვერდით არის მამაზეციერი
Dat cu însuși, dar vreun parveli energie bida zale bi romlebit unda iunen am situația și ai năcet sami anis monete bi am ovita pirda birim tsveli tkveni. Dat cu însuși parveli. Esegi situația romelze da cuen visa ubret. Es aramarto iradi sagit hebia. Da, iradi urtiertob, aramet saertot, is mouguarebel, is daulagebel situație, romelit tavs gabezrept, romelit droda dro tavs gaxsenept, khandakhan gashinept kidevats, da, tkven pikropt rom, ai rodis gamtavisuptebi, rodis gava chemgan da ase shemdeg, gava tkvengan gazapulis bolomde, es datsqnardeba es qualaperi, imitom rom თქვენს გვერდით არის სამყარო და ის არეგულირებს ამ ყველაფერს. თქვენ უყარხართ უფალს, თქვენ უყარხართ თქვენს მფარველანგელოზებს და უთხარით მადლობა აი ამ ზეციურ ძალებს. დღეში რამდენჯერმე უთხარით მადლობა, მადლობა, მადლობა ამ მფარველობისთვის, ამ შეწევნისთვის, ამ ხარდაჭერისთვის და აი ამ დახმარებისთვის. Რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ყველაფერი ჩვენი კეთილდღეობისთვის ხდება, ყველაფერი ჩვენი წინსვლისთვის ხდება, რომ ჩვენ ვიყოთ გამარჯვებული და აი აქ მიწერია კიდევაც რომ სულ მეც მჭირდება ასეთი შეხსენებები. Მე ვიცი რომ ყველაფერი ხდება ისე როგორც შემთთვის არის საჭირო. გესმით? Მე ვიცი რომ ყველაფერი ხდება ისე როგორც შემთთვის არის საჭირო. Ჩემი სულიერი განვითარების, ჩემი ფიზიკური გადარჩენისთვის, ხო ხვდებით? Აი ეს სიტყვები მიდევს აქ და მეც ვკითხულობ ხოლმე და მახსენდება აი ეს, რომ ყველაფერი ისე ხდება, როგორც ჩვენთვის არის ყველაზე იდეალური და საჭირო და აუცილებელი, ჩვენი სულიერი და ჩვენი ფიზიკური გადარჩენისთვის, ჩემო მეგობრებო, ჩემო მსმენელებო. Და გამოხატეთ, რა ვიცი, თქვენი შთაბეჭდილება. Da, like-et video, moiți-onet și apaset tu gindat. Ce e personalul ăsta rozgașla și ghidzliat damire cot hutiți hrațhra, hutiș vidi și vidi sami od hisami. Vime o rep hutiți hrațhra, hutiș vidi și vidi sami od hisami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și ghidzliat damire cot damime zigiot. Dau cu atro sati, da, ia seti nairat, rogost cu el mi-mi urept, tu că nic nebicem ghidhoi, damisot și ghidhoi. Da, dar rogi pasuhept, dar rogi pasuhept, când am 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 pasuhept, când am